მოგესალმებით. დღეს ღრუბლიანი ამინდი გვაქვს, არც ხელა. გადავწყვიტე ხახვის ამოღება. დღეს ვინც შემოვიდა, ყველა მითხრა ამოიღე ხახვი, უკვე დრო არისო. ბევრიც წაქცეულია. ასე რომ ხა უცბად ამოვიღებ და გაჩვენებთ რა მოსავალი გამომივა წელს ხახვის. ესეც ასე. უცბად დავგლიჯე. ნიორი ძალიან ძნელად ამოვიღე თან წვიმების მერე სულ სველი იყო მიწა. ეს კი უცბად დაიგლიჯა. ესეც ჩემი ხახვის მოსავალი. ზოგი ისეთი დიდი თავებია. ეს იყო წითელი ხახვი. ზოგან მერე რომ გამოტოვილი იყო, ჩავამატე ქართულ ვაჯიშის ხახვი. ისინი ჯერ წვრილებია, არ ვიცი, ესენი უნდა ამოვიღო თუ არა. მერე კიდევ ვიკითხავ. არ ვიცი, ესენი პატარებია. შეიძლება ესეთი ჯიშის არის, რომ პატარები უნდა იყოს. დავაზუსტებ, კონსულტაციას გავივლი კიდევ. მერე მაგ ქართულად ჯიშის ხახვს დავგლეჯავ. ეხლა ამ ხახვებს წავაჭრი თავებს, თავის კი ფოჩებს. ესე წავაჭრი და შევინახავ. ნუ შევინახავ როგორ ვიხმარებ საჭმელში. მწვადში წითელი ხახვი გემრიელია ხოლმე. მწვადში. აქაც დავტოვე, რა ვიცი, ეს ქართულად ჯიშის ხახვი არის, ნახეთ როგორია. აი ეს კი დიდია. ერთი ამოვგლიჯო. ეს შეიძლება წითელი ხახვი, ეს არ არის ქართულად ჯიშის. ოი, რამდენი ჭიანჭველებია. ესეც ჩემი ხახვის მოსავლის აღება.